სადგარ ვიხარ? სადგარ ვიხარ შენ? ეს გიჟია ბოზი ვიყო, თუ ძმა ხარ იარაღი თარ რა? შენ დედას შენ? რა შენ? აღლებს მოკითხვა განსაკუთრებით მაქს ქელტრაკაძე. ეს გურამის საჩუქარია საყვარელო. მგონი ჩაედინა. არ ვიღებ დაწყება მოგივიდა შენ. ნიჭო! გალები თო! შემოგევლე. აფეთქდა ახმა იყო გავგიჟდი. Okay, shit, shit, shit. What a leader! What a miss, Ramo? გადამიკეთეს ციხის გარები ჩემსთან ბებას ასერია შენ არ გიწყრები მაგრამ ძვირფასო რომ მომიგონო განაცხადებია